მივხედავთ უკვე გუნდები გამოდიან მოედანზე სპეციალური მაისურებით. გეტყვით, რომ 1 დეკემბერს საქართველოში და მთელს მსოფლიოში შიწთან ბრძოლის საერთაშორისო დღე აღინიშნა. დღევანდელი აქციით კი ეროვნული ლიგის კლუბები სიონი და ტორპედო უერთდებიან კამპანიას „გაიგე შენი სტატუსი“. ასთან არ არის შორს. ქუთაისელი ფეხბურთელების შეტევა არ გამოვიდა, დათუნაიშვილი და პასი წინ არცის გადაცემა არ ვარგა. ბოლნისელმა ფეხბურთელმა ისევ დაკარგეს ბურთი. მარჯვენა ფრთაზე პასი გეგეჭკორმა შეიძლება უკვე ჩააწოდოს, მაღალი ჩაწოდება კიდეც, მეკარემ უნდა ითამაშოს და კარგი ეთა დასრულდეს ერთნაირი ანგარიში 3-2 ერთში სტუმრებმა და ორივეში მასპინძლებმა მოიგონ. ძალიან იშვიათია შედეგი, ერთნაირი ანგარიშები ფიქსირდება, მაგრამ 3-2 ეს ისეთი შედეგია. ფეხბურთელი მხოლოდ და მხოლოდ ცოცხალ კედელში, ვარჩი რამდენად საკმარისია უნდა მეთქვა, სწორედ მან ითამაშა ბურძე, ეს მუკანოზაძე იყო და ამ სეზონის კიდევ ერთი მოულოდნელობა შეიძლება ითქვას. ნუ ყველასათვის კარგად ნაცნობი მარცხენა მცველი უცებ შემტევათ იქ საკ საფათო იერიში ჩაწოდება ლაჩნი 1-0 35 წუთზე მილოშ ლაჩნი გატანილი გოლის ავტორი სლოვაკი ფეხბურთელი სლოვაკი ლეგიონერი გატანილი გოლის ავტორი და აი ხედა მილოშ ლაჩნი ხასე იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მისი ორი გოლი და მინდა გითხრათ, რომ ეს მისი მხოლოდ და მხოლოდ მეორე გოლია მიმდინარე ეროვნულ ლიგაში მილოშ ლაჩნის. უკვე ეს მისი მე-12 შეხვედრა არის და მხოლოდ მეორედ გამოიჩინა სლოვაკური ჟილინადან გადმოვიდა ეს ფეხბურთელი. აი აქ ბოლომდე იბრძოლა, ვერ მოიგერეს ბურთი ბოლნისელემა და უკვე მეკარის მოედანში ფაქტიურად დაუცველმა ლაჩნიმ გადაგზავნა ბურთი კარის მიმართულებით. პირველი გოლი მან გორის დილას გაუტანა და თან გაიტანა მასში, როდესაც საკმაოდ ახალი მოსული იყო გუნჩ თვარშდები, პირველივე შეხვედრაში გამოიჩინა. არ პირველ შეხვედრაში მარცხენა ფეხზე ვერ გაისწორა ბურთი, თუმცა გიგაურია, რომელსაც ასევე კარგი დარტყმა აქვს, შევიდა საჯარიმოში, არ თვეს ბურთი საბოლოოდ ბოლნისელემა, მაგრამ სტრაფად იბრუნებენ, ქიმაძე იყო კარგი, კიდევ ერთი ჩაწოდება მარჯვიდან უგულავა თამაშობს, ჩაწოდება უკან აბრუნებს ბურთს ლეჟავა კარის მართულები, დათუნაიშვილი ნახს ადიღებს ბურთს კარგ პოზიციაში, მაგრამ ივე ამ ეპიზოდში აჯობა შემტევს ქუთაისელთა მეკარემ. ჩაწოდება შეიძლება დარტყმა, კარგი დარტყმა და კვასხვაძე ზუსტია ამ სკორი. თვითონ დაიძრა გეგეჭკორი, ცენტრისკენ გადაიწია, პასიც გააკეთა და გავიდა ეს გადაცემა. უკეთესად შეეძლო ალბათ ამ ეპიზოდში კუხიანიძეს ეთამაშა. მაღალი ჩაწოდება, მცველები თამაშობენ, გამოიტანეს, თუმცა არა ახერხებენ მაინც, მაგრამ ბოლომდე ვერ გააკეთეს ეს დარტყმა და 2-0 ციქარიძე გატანილი გოლის ავტორი. ეს არის გიორბელიძის შეცდომა და არა მეკარის. განმეორებით უნდა ვნახოთ, არ შეიძლება ესე უყურადღებოთ თამაში საკუთარ საჯარიმოში, ბურთის გამოტანა არის საჭირო რა თქმა უნდა, მაგრამ საბოლოოდ რაც მოხდა ვნახეთ, აი ხედავთ ამ ეპიზოდს. აქ გასაგებია, აქ ერთი ის რომ შეიძლება მცველმა ვერ გამოიტანა, მაგრამ მეორე მომენტი ის, აი ხედავთ, დააკვირდით კარგად, ბურთი სადახტა. ახტა და უბრალოდ ვეღარ დაარტყა ამ მომენტში. ნუ აქ მოედანმაც თავისი როლი ითამაშა ამ ეს ყველაფერი. კარგი შანსი, მაგრამ არ გამოდის ამ ეპიზოდშიც კაძემ. თემურ ქეცბაია იყო მაშინ ნაკრების მთავარი მწვრთნელი. აქ კი მარცხენა ფრთიდან ისევ ქუთაისელთა იერიში უკან პასით შორიდან გეგეაურის დარტყმა, მაგრამ ცოლად ხდება, კიდევ ერთი დარტყმა შეიძლება, ეს დარტყმაც არა ზუსტად. ციკარძე ჩააწვდის, ასეც არის ჩაწოდება საჯარიმოში თავით. ეს პასი გამოვიდა საბოლოო ჯამში, კარში არ წავიდა ბურთი, ბლიტერი. დაფე ბლიტერი კუთხურია, კარში ურტყავდა, რომლის დასრულებამდე დიდი დრო ნამდვილად აღარ არის დარჩენილი. ქუთაისელები ამასობაში კუხიანიძე, კარგი გადაცემა მარცხნივ ქიმაძე, ორნი არიან რომელიც ეხმარებიან და არტყა ქიმაძემ და თვითონ გაიტანა 3-0 84 წუთზე. ეს უკვე ძალიან დიდი უპირატესობაა და ისე მოხდა, რომ მესამე შეხვედრაში მიმდინარე წელს ამარცხებს სიონს 3-0. ქუთაისის ტორპედო ერთხელ 2-1 იყო და უკვე მესამეთ 3-0-ია. ქიმაძე სამპლუა შესული ქიმაძისათვის უკვე 17 გოლია მიმდინარე სეზონში. ოჩახ
მხოლოდ ამხოლოდ დადებითაც შეიძლება ვისაუბროთ გიორგი ქიმაძეზე. მან პოლნისისიონს იმ შეხვედრაში გამარჯვების გოლი გაუტანა, როდესაც 2-1 მოუგეს აქ. ну а как сатаргос камне на арбитскую рамбенат гайгет უკარნახეს რომ სწორედ გლეოფილო ვლიტერმა შეასრულოს საჯარიმო, ნახოთ როგორ ასრულებს ჯარიმებს, საინტერესოა. დაარტყა და გაიტანა, მე მეგონა გაიტანა ზევიდან მოხდა. ბურთი ბადეს, კარგი შესრულება იყო სურინამელი ლეგიონერისა, ოდნავ არაზუსტი გამოვიდა. რა შეეხება რადიო მსმენელთათვის უფრო გავამახვილე ყურადღება, სადგანაც ვისაუბრე ტელემაყურებელი კი ადევნებს თვალყურს ამ დარტყმას.